უკრაინელებმა 24 აგვისტოს ქვეყნის დამოუკიდებლობის დღე აღნიშნეს. 1991 წლის მოვლენები და საბჭოთა კავშირიდან გამოყოფა უკრაინელებმა მათ წინააღმდეგ რუსეთის ომის პარალელურად გაიხსენეს. ადრე, როცა ქვეყნის დამოუკიდებლობას ეხებოდა საქმე, ვიცოდით, მას უფრო დეკლარაციული ხასიათი ჰქონდა, უბრალოდ არსებობდა. ახლა კი დამოუკიდებლობა ძალიან მტკინვეული ცნებაა. ამ სიძნელეების ფონზე შეიძლება დავსვათ კითხვა, სად არის ეს დამოუკიდებლობა ახლა, მაგრამ არ გვაქვს უფლება ასე ვიფიქროთ. ის არსებობს და ახლა უკვე ვაცნობიერებთ, რომ მიუხედავად ტკივილისა, ტანჯისა და დანაკარგებისა, მაინც უკეთესად გვგრძნობთ თავს. ვემზადებით, მივდივართ მაიდანზე. რატომ? იმიტომ, რომ ჩვენს შინაგან ხმას მივყვებით. დღევანდელი მდგომარეობით დარწმუნებული ვარ, არც ერთი კილომეტრი მიწა არ ღირს ადამიანების სიცოცხლის ფასად. თუმცა ეს ჩემი აზრია და შეიძლება ყველას ასე არ მიაჩნდეს, განსაკუთრებით მათ, ვინც სახლები და მიწა დაკარგა. ზოგადად სამშობლოა იქ, სადაც ადამიანი დაიბადა და გაიზარდა. მათთვის განსაკუთრებით რთულია ამ ყველაფერთან შეგუება, მაგრამ ადამიანის სიცოცხლე ბევრად უფრო მნიშვნელოვანია. უკრაინის დამოუკიდებლობის დღის მთავარი ღონისძიება კიევის თავისუფლების მოედანზე გაიმართა. არა, არ ვფიქრობ, რომ დათმობაზე უნდა წავიდეთ. უკვე ძალიან დიდი ფასის გადახდა მოგვიწია. რატომ უნდა დავთმოთ ის, რაც ჩვენ გვეკუთვნის? ეს ჩვენი ქვეყანაა, ჩვენი მიწაა. მე ჩემი დაკარგული მამის გამო ვიბრძვი. მინდა დავიბრუნო, ან რაიმე ინფორმაცია მივიღო. ვიმედოვნებ, რომ ცოცხალია და დაბრუნდება სახლში. ვფიქრობ, რომ დათმობებზე წასვლა სწორი არ არის, მაგრამ თუ დღეს ჩვენი პარტნიორები, რომლებიც გვეხმარებიან და უკრაინის მთავრობის წარმომადგენლები ამას ითხოვენ, შესაძლოა გარკვეულ საკითხებზე დროებით დათმობა მოგვიწიოს. ვერ ვიტყვი, როგორ დასრულდება ეს, შესაძლოა ცუდად დასრულდეს, მაგრამ დათმობაზე წასვლა შესაძლოა მაინც მოგვიხდეს. უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ომი უკვე 3 წელიწად ნახევარზე მეტია მიმდინარეობს. მათთვის ტკივილი და მსხვერპლი უკვე ყოველდღიურობად იქცა. თუმცა უკრაინელი ხალხის რწმენა უცვლელია. ისინი გამარჯვებისა და მშვიდობის იმედს არ კარგავენ.